დღეს განსაკუთრებული დღეა ჩვენი კომპანიისთვის. ჩვენ ვთანამშრომლობთ საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტთან, კონკრეტულად განახლებადი ენერგიების მენეჯმენტის პროგრამასთან და მოხარული ვართ, რომ შუახევი ჰესი შეირჩა როგორც მათი პრაქტიკის ობიექტი. მე ვარ ჯიპას პროფესიული მიმართულების სტუდენტი, ჩვენ ვსწავლობთ განახლებადი ენერგიების მენეჯმენტს და შესაბამისად ჰიდროენერგია ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ჩვენი პროგრამის. პარტნიორობის ფარგლებში ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა დაგვეთვალიერებინა სამი მნიშვნელოვანი ენერგეტიკული ობიექტი. ეს არის ყველაზე დიდი მასშტაბური პროექტი, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში აშენდა და მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ქართულ ენერგეტიკაში. ასჯერ გაგონილს ერთხელ ნანახი ჯობია და ზუსტად ამავე პრინციპით ძალიან საინტერესო იყო, როდესაც ადგილზე შეგვეძლო გვენახა როგორც სათავე ნაგებობა, ისევე გამშვები პუნქტი და თვითონ ენერგეტიკული კვანძი, სადაც მდებარეობს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ეს პრაქტიკა, რადგანაც თვალსაჩინოდ შეგვეძლო დაგვენახა ის, რასაც მანამდე ვთქვათ, თეორიულად ვსწავლობდით, ან სხვა პატარა ჰესების მაგალითზე ვნახულობდით და ასევე ძალიან კარგი იყო თვითონ ტრენინგი, რომელიც აქ არსებულმა პერსონალმა ჩაგვიტარა და მოგვეცა საშუალება უფრო დეტალურად და კარგად გაგვეგო თითოეული ამ მოწყობილობის მოქმედება და შინაარსი. დღეს ჯიპას განახლებადი ენერგიების მენეჯმენტის პროფესიული სტუდენტები იმყოფებიან შუახევის ჰესზე. შუახევის ჰესზე ვიზიტი დაგეგმილი არის მემორანდუმის ფარგლებში, რომელიც ითვალისწინებს სტუდენტების ვიზიტს ჰიდროელექტროსადგურებზე და ჰიდროელექტროსადგურის ნაგებობების და ტექნიკური დეტალების გაცნობას. დავათვალიერეთ უშუალოდ საგენერატორო, სამართავი ფარი, ტურბინები, გენერატორები და ასევე ვიყავით წყალთა ჰესზე. ეს ორივე ჰესი არის ერთი საერთო სისტემა, რომლის დადგმული სიმძლავრე არის 187 მეგავატი. ასევე ვიმყოფებოდით შუახევის და სალთა ჰესის ჰიდროელექტროსადგურების სათავე ნაგებობაზეც, რომელიც წარმოადგენს თვითონ ჰიდროელექტროსადგურის მთავარ ნაგებობას. სტუდენტებს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ გაცნობოდნენ შუახევის ჰესის ყველა მნიშვნელოვან ობიექტს. ჩვენ მუდმივად თან მივყვებით ყველა იმ პროგრესს, რომელიც მსოფლიოში ვითარდება და ვცდილობთ ყოველწლიურად დავგეგმოთ ახალი მიდგომები, ახალი ტექნოლოგიები და მზად ვართ ეს ცოდნა გავუზიაროთ როგორც სტუდენტებს, ასევე დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს, რადგან მიგვაჩნია, რომ განახლებადი ენერგიების მნიშვნელობის შესახებ ცოდნის გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის.